საუმშვიდობის არ არის. საუმშვიდობის გიორგი. აკა კი რა არგუმენტები აქვს მართველ გუნდს, რატომ აღარ გრძელდება უფასო ხმის პროგრამა? Ну, ოფიციალური პასუხია, რომ პროგრამა სამწლიანი იყო და დასრულდა, თუმცა აქამდე ეს არასდროს თქმულა. Да, минимум боло წელიწადია ექსპერტებიც არასამთავრობების დონორებიც მუდმივად მოუწოდებდნენ მთავრობას რომ შეეწყვიტა ეს პროგრამა, იმიტომ შედეგები არ ჩანდა და იმ ფონზე ჩვენ ვნახეთ რომ ხალხისთვის არ აქვს ფული რომ დაეხმარონ მათ ვისაც მართლა ჭირდება 200 მილიონზე მეტი ფაქტობრივად წყალში გადაიყარა. ექსპერტები მიიჩნევენ რომ ეს იყო პოლიტიკური ქულების დასაწერად გამიზნული პროგრამა და უბრალოდ არჩევნებამდე ეს ნაბიჯი მთავრობამ არ გადადეს. დასრულების შემდეგ გააუქმა. გააუქმა, მაგრამ დღეს როდესაც აი არანაირი შედეგი ხელმოს საკიდი არ აქვს, ის ამბობს, რომ სამაგიეროდ აი ამ პროგრამით თურმე სოფლად ხალხი გამოაცოცხლა. ნახოთ რა ზოგადად ისახა ციფრებში. ციფრები დასამბობს. სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაფინანსება 5 წელიწადში 5ჯერ გაიზარდა და ხედავთ რომ 290 მილიონს გადააჭარბა. როდესაც 2011-ში იყო დაახლოებით, ნუ 58 მილიონი რომ დავამკვალოთ. კი, ხუთმაგა განხუთმაგდა. შედეგად, რასაც ხედავთ, შედეგი რა გვაქვს? აგროწარმოების წილი ეკონომიკაში ამავე პერიოდში არათუ გაიზარდა, პირიქით შემცირდა. 17.1% იყო და ხედავთ რომ ჩამოვიდა 16.9%. შეიძლება აკაკი დამეთანხმები ამაზე გიპასუხოს ხელისუფლებამ რომ აბსოლუტური რიცხვები სინამდვილეში გაზრდილია, იმიტომ რომ მთლიანად ეკონომიკა გაიზარდა, ამიტომ ეს წილი შეიძლება ნაკლებია, მაგრამ აბსოლუტური მაჩვენებელი გაზრდილია. ძალიან დასაბუთებული არგუმენტია, მაგრამ სწორედ ამას ამბობენ ექსპერტები რომ თუ ხედავ რომ შენ ამ ინექციებით, აი ეს უზარმაზარი ინექციებით ვერ ზრდი ამ ეკონომიკის ამ დარგს, მაშინ შეეშვი და ამ ხალხს ვისაც ჭირდება რეალური დახმარება, ეს ფული გაუნაწილე თუ დახმარება გინდა თქვილად კი ნუყრი მიწის ხნაში. აი მაგალითად ჩვენ არ გვიხსენებია რომ გარდა იმ დაფინანსებისა რაც 290 მილიონი იყო 2.5 მილიარდი დაიხარჯა ბოლო 3 წელიწადში სუბსიდირების პროგრამებზე, მათ შორის აი უფასო ხნათესვის 200 მილიონზეც ამაში შედის. და შედეგი რა გვაქვს? ნახოთ. ნათესი ფართობები რომ ნახოთ მაგალითად. ანუ ხნას უნდა მოყოლოთ და თესვა. 3 წელიწადში ნათესი ფართობები არათუ გაიზარდა, შემცირდა 310-დან 308000 ჰექტარამდე. ანუ აბსოლუტური მაჩვენებელიც, რაზეც ჩვენ ვამბობდით, შემცირებულია. ეს ხოდა ერთი პროგრამის ფარგლებში რამდენი ფული დაიხარჯა და აი ნახოთ მთლიანობაში აი სტრატეგიას და ფულის ხარჯვას ამ სფეროში როგორ აფასებენ ექსპერტები ეს ჩვენ სიუჟეტში. და თავად გლეხები და ფერმერები. მათ შორის. გამურჩეულად ყველა ერთ არგზე გამოჭრილი უბრალოდ მიწა იხნება. დღეს რომ მას მოხნა ჭირდება, ხვალ მოფარცხვა ჭირდება, ზეგ დათესვა ჭირდება, მაგრამ ეს ტექნიკა არ არის კიდევ საკმარისი და მასზე წდომაც არ არის საკმარისი. დამუშავება ამთავარ, თორე მოხრით კი მოიხნება, მაგრამ იმას გათოხნა მიხედვა უნდა, დათესვა უნდა. ეს ზუსტად ერთი წლის წინ იყო. ევროკავშირის ექსპერტი ფერმერები პოსტკრიპტუმში ყველა ერთხმად საუბრობდა იმაზე, რომ უფასო ხნის პროგრამა ფულის ფანტვა იყო. თუმცა მას შემდეგ კიდევ 50 მილიონი დახარჯა მთავრობამ. ჯამში 300 მილიონი სანამ პროგრამას გააჩერებდა. შედეგად კი ნათესი ფართობი კი არ გაიზარდა, პირიქით შემცირდა. ეს არ ეფუძნებოდა ამა თუ იმ ფერმერის კონკრეტულ ეკონომიკურ მოთხოვნილებებს, კონკრეტულ ბიზნეს იდეებს. იყო საკმაოდ ესეთი მარტივი მიდგომა, რომ არ არის მოხნული, მოხანით და ეს თავისთავად გამოიწვევს мотиваციას იმისას, რომ ადამიანმა რაღაცა დათესოს, მაგრამ ამას თან არ ახლდა არც თქვათ საკონსულტაციო ელემენტი, რომ რა დაითესოს, რა უფრო უკეთესია, მარკეტინგული მხარდაჭერა. ჩვენ რასაც უყურებთ, რასაც ვაწყდებით, გრძელვადიანი შედეგი არ დამდგარა. ნათესი ფართობი რომ გაზრდილიყო ექსპერტთა აზრით, პროგრამა მაინც წარუმატებელი იქნებოდა, რადგან მთავარი არა ფართობის, არამედ მოსავლიანობის გაზრდა. არ ნიშნავს სალსახად ნათესი ფართობი და დახნული ფართობი იმას, რომ ეს გინდა თუ არა კარგ შედეგს მოგცემს. იმიტომ რომ თანამედროვე სოფლის მეურნეობა უკვე გადასულია პროდუქტიულობის გაზრდაზე და არა ასე ვთქვათ ექსტენსიურად განვითარებაზე, რაც შეიძლება მეტი მოხნათ, არამედ რაც შეიძლება მეტი მივიღოთ მცირე ფართობზე. ნელა ცდილობენ რომ პოპულისტურ პროექტებზე უარი თქვან, მაგრამ ნუ 5 წელი დაგჭირდა ყოველას იმისთვის, რომ ანუ წარმოიდგინეთ რომ 5 წელი ყვირიხა რომ არ შეიძლება ეს თინაბიჯების გადადგმა, გეუბნებიან რომ არა შენ ის ხარ ტენდენციური ხარ, არ ხარ მართალი, ჩვენ სწორ საქმეს ვაკეთებთ და ამ შემთხვევაში ბოლოს თვითონ სანახევროთ, მაგრამ იგივე საკეთებენ, რაც კრიტიკა მისდიოდა. უფასო ხნის აწ უკვე დასრულებულ პროგრამას მთავრობა წარმატება თვლის, რადგან მან სოფლის მეურნეობისადმი ხალხის დაინტერესება გაზარდა, თუმცა ესეც არანაირ კვლევას არ ეყრდნობა და ციფრები სხვა საჩვენებს.
ჩვენი მონაცემებით ნათეს ფართობები არ შემცირებულა, ნათეს ფართობები გაიზარდა და მე ვფიქრობ, რომ ამ 4 წლიანმა პროგრამამ ის მიზნები გაამართლა, რა მიზნებიც მას ჰქონდა. გაცილებით მეტი არის აქტიურობა და სოფლის მოსახლეობის ჩართულობა სასოფლო-სამეურნეო საქმიანობაში, ვიდრე 4 წლის წინ იყო. სწორედ ეს ამას ისახავდა მიზნად. ნათეს ფართობებზეც დიდათ ეს არ გამოიხატა. ადგილობრივი მოსახლეობის შემოსავლების ზრდაზეც ეს არ გამოიხატა. დღესდღეობით კიდევ 500 ლარია საშუალოდ კომულზე შემოსავალი სოფლად. ანუ ამ სახის ინტერვენციები შეუძლებელია ზრდის გამოწვევა. და საკმაოდ დასანანია, რომ ამხელა რესურსი, ვთქვათ, ესეთი ხასიათის დახმარებას მოხმარდა და არა ვთქვათ გააზრებულ ინვესტიციას, რის შედეგადაც შეიძლებოდა ზრდის გამოწვევა. ერთ შემთხვევაში ეს სექტორში ყრიფულს და გაჭირებულებს ვერ ეხმარები, ან თუ ეხმარები ამ დახმარების ძალიან მცირე ნაწილი მიდის მათთან და მეორე მიდგომაში შენ პირდაპირ ეხმარები გაჭირებულებს. რაც ალბათ უფრო სწორი მიდგომა და თვითონაც უფრო გადაწყვეტენ ეს ფული რაში გამოიყენონ, ხო? ანუ იყიდონ დიზელი, მოხდან მიწა. ის აიგებია, რომ ფულადაც ეხმარონ ყველა მოსახლეს, რომ იმან თავისი თვითონ რასაც უნდა ის გააკეთებს, ის გააკეთებს. პატარა კომპენსაცია, ეხლა პურის დაზვირდა მაღაზიებში, 10 თეთრით მაიმატა. წონა დააკლეს და ფასფა მაიმატა. აი ეს არის რა, ცოტა აი პურის კომპენსაცია იყო ხოლმე, მაგრამ უფრო კარგი იქნება, რომ პურის კომპენსაცია მიესეს ყველა ადამიანს. გამოდის, რომ ყვილა თული რა. ისევ იმას რასაც აიღებ, ისევ იმენას საჭიდება მე ისე. აი საწოვია პირველი პრობლემა, საწოვი. ეგა ზვეთამს გლეხსაც და ყველასაც. აი ახლა არ და 25 ღო იყო ბოლოს დიზელი საწოვი, ბენზინის და ის. ხუთლარად მე ჩავდიოდი, ამოდიოდი, ეხლა მე 10 ლარის. ვენახს უთხავს, რომ შემოხვალ, შემოკვებიო და გამოხვალ, გამოკვებიო. მამას სუმუშაო, მომდა ყოველ დღე. გექტარზე 15 ტონა მაინც უნდა დაკრიფო. და იმის დამიხედვით ფასი როგორც იქნება? 15 ლარის ლარი რო ღირდეს 15000, ხო? არა. 1-5000 იმას ამლებში და იმაში უნდა. მოხნა უნდა, საწვავი ძვირია, მოწამლა უნდა, რა ვიცი, ყველაფერი. ეგ ყველაფერი თანხები ჯდება რა. 3 წელია მუშაობს IAP აგროკრედიტების პროგრამა, რაზეც 9.5 მილიარდზე მეტი დაიხარჯა უკვე. ოღონდ ექსპერტთა შეფასებით, სარგებელს ისინი ნახულობენ, ვისაც კრედიტის აღება ისედაც არ უჭირს. გლეხებს კი საბრუნავ ფულზე ხელი კლავაც არ მიუწვდებათ. სტარტაპს ეს არაფინანსებს, ეს ერთი და მეორე, ყველაზე მცირე ღირებულება, რაც კი შეიძლება რომელიმე პროექტს კონდეს ამ პროგრამაში მოსახვედრად, ეს აღემატება 100000 დოლარს და ეხლა ობიექტურად ინვესტირების მოთხოვნილება საოჯახო მეურნეებს ამოდენობის არ აქვთ. ესეც ერთი წლის წინ იყო და იგივე რჩევა ჰქონდათ ევროკავშირის სხვა ექსპერტებსაც, თუმცა არაფერი შეცვლილა. თავრობა ყველგან მხოლოდ წარმატებას ხედავს. შეღავათიანი აგროკრედიტი, რომელმაც გაათმაგა აგროსფეროში საკრედიტო პორტფელი მთლიანი ამ 4 წლის განმავლობაში და ის კვლავ გრძელდება და კვლავ ისევ და ისევ იზრდება, ესე ვთქვათ, ფინანსებზე ხელმისაწვდომობა სოფლად ამ პროექტის მეშვეობით. ამის მიუხედავად სტატისტიკა აჩვენებს, რომ გლეხის პროდუქტიულობა 8ჯერ ჩამოუვარდება სხვა დარგებში დასაქმებულთა შედეგს და დაფინანსების მკვეთრი ზრდის მიუხედავად არათუ მატულობს, კლების ტენდენცია აქვს. ამდენ ფული რო არიხარჯებოდა, ყოფილა წლები როს დაქონია 5%-ზე მეტიც კი. მაგრამ აი ეხა ხო ბოლო 3 წელია, ანუ 2014-ში მაგალითად იყო 1%-ის ფარგლებში, 2015-ში 1%-ის ფარგლებში იყო ზრდა და ეხლა არის პირიქით კლება, რაც გასაოცარიც არის, როგორ მოახერხეს ის, რომ ამდენ ფული დახარჯეს და კლება აქვს და მეორეს მხრივ ეს არის რეალობა, რომ ეს ტიპის ხარჯები უბრალოდ არ მუშაობს, ანუ ფაქტი ეს არის, რომ არ მუშაობს, ანუ რიცხვებს ვერ წაუვალთ ვერსად. რაც შეეხება თლიანში და პროდუქტში სოფლის მეურნეობის წილის არ გაზრდას, ანუ თქვენ როგორ ძანეთ, დაახლოებით იგივე დონეზე დგას, ეს იმას ნიშნავს, რომ თლიანში და პროდუქტი რა კი იზრდება, სოფლის მეურნეობაც იზრდება, მაგრამ მისი წილი არ იზრდება, იმიტომ რომ ანუ სოფლის მეურნეობის ზრდა მიმდინარეობს დაახლოებით ისეთივე ტემპით, როგორც მთელი ქვეყნის ეკონომიკის ზრდა. სწორედ ამას კითხულობენ ექსპერტები. თუ კი 5 წლის წინათაც იგივე იყო შედეგი 10ჯერ ნაკლები დაფინანსებით, რაღაში იხარჯება მილიარდები, რომელიც უბრალოდ რომ დაერიგებინათ გაჭირვებულებისთვის, მათი ყოფა მაინც გაუმჯობესდებოდა.